ჰომეროსი ისეთი ჭკვიანი კაცი იყო. ერთხელ ლურჯში ვდგავარ და უყურებ ვენერა მილოს და ვიღაცებმა ჩამოიარეთ, თქვე ფუ რას გავსო ქართველებმა. ხო, ეგო მსუქანიო, ეგო ისეო ნახე მუცელიო და რაღაცა და უცებ მივხვდი რომ მართლები არიან ჩვენები. იმიტომ სილამაზეს თუ გამოხატავ, დამთავრებულია მისი საქმე, ის ეპოქალური ხდება, ანუ იმ საუკუნეში კაია, ამ საუკუნეში რუბენსს მოეწონებოდა, ქეით მოსის ხალხს არ მოეწონებოდა და ჰომეროსმა ასე კი არ აღწერა. ჰომეროსმა თქვა, დგანან მოხუცები და ბუზღუნებენ ტროელები, რომ ქალის გულისთვის შვილები გვეხოცება, მაგის დედა, მაგის მამა და ამ დროს ჩამოიარა. და როგორც კი ჩამოიარა, მოხუცებმა თქვენ, ხო, ასეთი ქალის გულისთვის კი უნდა დაიხოცონ ჩვენი შვილები. კი, ანუ მან აჩვენა, მან აჩვენა არა სილამაზე, არამედ მან აჩვენა სილამაზის ძალა.